ცხადია, არც ერთმა ჩვენგანმა არ იცის ზუსტად როდის, მაგრამ უკვე ყველამ ვიცით, ან უნდა ვიცოდეთ, რომ უკრაინა დაამარცხებს გავეშებულ იმპერია რუსეთს, განდევნის, უკან მოუბრუნებლად განდევნის ოკუპანტებს და სრულიად აღდგენს ტერიტორიულ მთლიანობას. თამამი განცხადება, ბევრი თქვენგანი მეტყვის, რომ აღიარებ, თამამი განცხადება, მაგრამ ამ თამამი განცხადებით ვიწყებ ჩემს დღევანდელ გადაცემას. მე ვარ ირაკლი ტაბლიაშვილი, ეს არის კონტექსტი, ჩემი, აქ გითხარით, საავტორო დღევანდელი გადაცემა. რაღა დაგიმალოთ და ზუსტად 4 წლის წინ, ვთქვათ, ივნისის, რა რიცხვია დღეს და 14-ში, მეც ვიყავი მათ შორის, ვინც ამბობდა, რომ უკრაინა რუსეთთან ომში უბრალოდ ვერ დამარცხდება მიზეზთა და მიზეზთა გამო. და ჩემი იმჟამინდელი განცხადებები რწმენას ხომ თავისთავად და გულახდილად გეტყვით, ცოდნასაც, აი ინფორმაციასაც, ამბებსაც, ცოდნასაც ეფუძნებოდა. მაგალითად, იმ ხანად, ანუ 4 წლის წინ, 14 ივნისს, აი დღევანდელ დღეს, უკვე ზუსტად 14 აპრილის ამბავია, ორი თვის აფეთქებულ ჩაძირული იყო კრეისერი მოსკვა, საოცარი კადრებია, ეს იყო ფლაგმანი შავი ზღვის ფლოტისა, რუსეთის შავი ზღვის ფლოტისა. უკრაინას უკვე აღდგენილი ჰქონდა კონტროლი ბუჩაზე, სადაც რუსეთმა მანამდე რეალურად მოვაწყო სასაკლაო. დასრულებული იყო აზოვსტალის დაცვის ეპოპეა. ეს კადრებიც იქნება ახლა ჩვენ, აი აზოვსტალის ბიჭები და ძალიან ცნობილი კადრი, აზოვსტალის დაცვის ეპოპეა, ანუ ეპოპეა ხანგრძლივი ალყისა და თავდაცვისა, როცა უკრაინელი სამხედროები კვირების განმავლობაში გამაგრებულიყვნენ ქარხნის მიწისქვეშა, გახსოვთ ხო, ნაგებობებში და იცავდნენ ამ ქალაქის და ზოგადად უკრაინის ფორპოსტს. იმ ხანად 22 წლის ივნისისათვის, ანუ 4 წლის წინ ზუსტად, უკვე წარმოთქმული იყო აი ეს ფრაზა, რომელიც მერე მთელ მსოფლიოში გადავრცელდა, მათ შორის საქართველოშიც. რუსკი ვოენნი კარაბლ იდი ნა, მე აღარ დავასრულებ თქვენი ნებართვით, იმიტომ რომ ამ ხელისუფლების ხელში შეიძლება ამის გამოც კი დაგვაჯარიმონ. და კი იცით, რასაც ვგულისხმობ. მთელმა მსოფლიომ აიტაცა, მათ შორის საქართველოშიც აიტაცეს და დღე არ გავა, მეთქი ასე ვიტყვი, კვირა არ გავა, თუ გნებავთ ასე ვთქვათ, ვინმე ერთმა საზოგადოების მნიშვნელოვანმა ნაწილმა არ წარმოთქვას ეს სიტყვა და იმ ხანად 2022 წლის ივნისისათვის უკვე მოგერიებული იყო მტერი ხარკოვის მისადგომებიდან, მანამდე იცით თქვენ, რომ რუსეთმა ხარკოვის დაბომბა, ლამის აიღო, ლამის კი არა აიღო ნაწილი, კატასტროფები ხდებოდა მოკლედ, მაგრამ უკრაინას უკვე 2-3 თვის თავზე ომის დაწყებიდან ბევრი რამ უკვე გაუმჯობესებული, გამოსწორებული ჰქონდა. შესაბამისად, უკრაინა რუსეთთან ომში უბრალოდ ვერ დამარცხდება მიზეზთა და მიზეზთა გამო. გეტყვით ასე, რელევანტური იყო ეს განცხადება. რელევანტური არის და იქნება კიდეც, თუმცა რაღა დაგიმალოთ და უკვე შემდგომ ვთქვათ 2023-ში. ამის გამეორება უკლებლივ ყველას და მათ შორის მეც ცოტა, აი იოტისოდენად, მაგრამ გამიჩნდა. აღმართი ახლა ძალამო, მეც გამელვებია ეს სიტყვა თავში და მეც მიფიქრია, რომ რა გინდა რა მიზეზის გამო უკრაინა შეიძლება მოტეხილიყო. ამ მიზეზებს შორის დაღლაც იყო, რასაკვირველია, და ახლაც შესაძლოა დაღლილია უკრაინული საზოგადოების ნაწილი მაინც. დაშვებული შეცდომებიც იყო, უკრაინელებმა შეცდომები განა არ დაუშვეს. ფიქრიც იყო, რომ სანქციებმა ვერ იმუშავა რუსეთის წინააღმდეგ დაწესებულმა სანქციებმა. ხოლო ასე მაგალითად 2025 წელს თებერვლის თვეში, როცა ოვალურ კაბინეტში ის შეხვედრა შედგა, აი ეს შეხვედრა, რომელსაც ახლა გაჩვენებთ ჩვენ და ვაჩვენებთ მე მგონი. ანუ ჩავრთოთ ვიდეო ფირი, მე მგონი უკეთესი იქნება. If you will speak very loudly about the war, you He's not speaking loudly. He's not speaking loudly. Your country is in big trouble. Can I Wait a answer? minute. No, no. Can You've I done a lot of talking. Your country is in big trouble. I know. You're not winning. I know. You're not winning this. You have a damn good chance of coming out okay because of მეც თქვენი არ იყოს ეს შეხვედრა როცა შედგა, მეც თქვენი არ იყოს, მეგონა, მე ვფიქრობდი, რომ ყველაფერი დასრულდა, თუმცა ისტორია თუ გულახდილები ვიქნებით, გვასწავლის, რომ არასოდეს უნდა დასვა წერტილი მით უფრო მაშინ, როცა მართალი ხარ, ზელენსკი მართალი იყო, არის და იქნება. იმ ოვალურ კაბინეტში გამართულ დრამატულ შეხვედრას მოჰყვა შეხვედრა ვატიკანში 26 აპრილს. საინტერესო ამბავია, 20 აპრილს იყო აღდგომა დღე, 21 აპრილს გარდაიცვალა პაპი. ამ კადრებსაც ადევნებთ ჩვენ ხვალ არამდენ პაპის გარდაცვალების, რამდენადაც ვატიკანის შეხვედრის მაკრონი გამოეცლება, უსაინტერესო ესე ამბავია და ტრამპი და ზელენსკი განმარტოვდებიან პეტრეს ტაძარში და გეოპოლიტიკური პაზლიც სწორედ ამ დღეს დალაგდა. არა, ტრამპსა და ზელენსკის შორის ურთიერთობა ამის შემდეგ აირევა, ბევრჯერ აირია და თან არაერთხელ აირია და თან მძიმედ განვითარდა, მაგრამ მათ შორის მაგალითად ალასკაზე პუტინი ტრამპის დიალოგის კვალდაკვალ, მაგრამ ძირითადი გაუგებრობა, აი ყველაზე მთავარი გაუგებრობა იმ დღეს რომ იყო აი თებერვალში გადაილახა სწორედ პეტრეს ტაძარში. ეს კი უტყუარი, ნამდვილი, შემდგარი ამბავი ფაქტია. მეორე მხრივ, როცა ვამბობ, რომ 23 ან 24 წლებში, 23 ან 24 წლებში, ან 25-ში თვითრწმენის განმტკიცების დიდი საფუძვლები არ გქონდა ხშირად მეთქი, ცოტა გიბოდიშებთ და ვაჭარბებ, ვახურებ, თუ გნებავთ აი ესე ჟარგონით გავალახა ფონდს. რუსეთი სწორედ ამ წლებში ჩაჭაობდა ბევრგან და სვო-ს ფარგლებში დასახულ ამოცანებს რომ ვერ აღწევდა, ნამდვილად რომ ვერ აღწევდა, ესეც ამ პერიოდში გაირკვა, გამოიკვეთა. ამავე დროს ამ პერიოდში და შემდგომაც დასუსტდა რუსეთი გლობალურად 24 წლის მიწურულს სირია დაკარგა, ორივე დაღვრემილია ახლა ასადი და პუტინი ჩვენ სურქს უკან ფოტოზე. ანუ ასადი დაკარგა, ხო? ასევე ფინეთი და შვედეთი 2023-24 წლებში გახდნენ ჩრდილოატლანტიკური ალიანსის სრულფასოვანი წევრები, ვინ იფიქრებდა მანამდე. ხოლო უკრაინამ კი არნახული რაღაცეები, არნახული წარმატებები, არნახულ წარმატებებს მიაღწია, არნახული რაღაცები ჩაიდინა ომში და თან ბევრი მიმართულები. მაგალითად 2024 წელს რუსეთის რეგიონის კურსკის ნაწილი აიღო. უნიკალური შემთხვევაა ომების ისტორიაში თავად ოკუპირებულმა ქვეყანამ სხვისი ქვეყნის ტერიტორიის ჯანსაღი კონოტაციით ოკუპაცია რომ მოახდინა. ყირიმის სამხედრო ინფრასტრუქტურაზე სისტემური დარტყმები ხორციელდებოდა და ხორციელდება. და ბოლო 2025 წლის 1 ივნისს, ეს არის სწორედ კადრები, 1 ივნის 25 წლის, ანუ ერთი წლისა და 13 დღის წინ ჩატარდა ოპერაცია ობობის ქსელი. აბლაბუდა, ანუ პაუცინა რუსები ასე უწოდებენ და დაწერა უკრაინამ სუყე თავი, მძლავრი თავი მსოფლიო ომების ისტორიის იმ წიგნში, რომელიც პირობითად 2125 წელს შეიქმნება, გამოიცემა. ამას გარდა სწორედ ამ და სხვა ამბებმა მომხდარმა ამბებმა 22-25 წლებში განამტკიცა მსოფლიო ფიქრი, სამსოფლიო ფიქრი, რომ რუსეთი აი ვთქვათ არმია მირა, რაღაცა მძლავრი სახელმწიფო და ასე შემდეგ, თურმე რუსეთი არის პირდაპირი მნიშვნელობით ან გადატანითი მნიშვნელობით ქაღალდის ვეფხვი. არეშნიკი აქვს ბიჭო, რა ქაღალდის ვეფხვი, ბუთკავს და დაამთავრებს. სარმატი აქვს სატანა, სარმატი, სატანაც ქვია ხანდახან, კი რა რაღაც მის ანალოგს თუ არ ვცდები. სარმატი აქვს ძმაო, ისვრის და ქვას ქვაზე არ დატოვებს. ატომური ბომბი აქვს ბიჭო და მერე იომეთ სლავა უკრაინში კებმა. ქართულ სივრცეში ამგვარი ანალიზი მხოლოდ უბნის ბირჟებზე აქა-იქ ან ქართული ოცნების მომხრეების ჩატებში რომ ისმოდეს, ისინებდა კაცი, თუმცა რეალურად სხვა ლექსიკითა და უფრო აკადემიური წინადადებებით ხელისუფლებაც და სახელისუფლო მედიაც სწორედ ამას ქადაგებს, ამას აწვებიან ჩვენსა. მიუხედავად იმისა, რომ ეს არეშნიკი რამდენიმეჯერ რუსეთმა უკვე ისროლა, ადამიანებიც დახოცა, მაგრამ ამითაც კი ვერ გატეხა უკრაინელები, ამითაც კი არ მოუხდენია კარდინალური ცვლილებები ომის ხაზსა თუ სცენაზე თუ ფრონტზე 2000 კილომეტრია ლამის. გარდა ამისა, ანუ არეშნიკის სროლის პარალელურად სხვა რამე რუმეებიც ხდება ისტორიულ იმ ომში, რომლის ერთ-ერთი მთავარი შედეგი იქნება სამარადჟამო ზიზღი უკრაინელებისა, უკრაინისა, რუსეთის მიმართ. კერძოდ იწვის და ნადგურდება რუსეთის კრიტიკული ინფრასტრუქტურა, აი რაც ხდება, იმაზე ვამახვილებ ყურადღებას, ასობით ობიექტი,. იწვის ამასთან არა მხოლოდ იქვე სიახლოვეში, არამედ რუსები რომ ამბობენ ხოლმე დალეკო, ურალზე მიღმა, ურალს გადაღმა, აღარაფერს ვამბობ. ყირიმთან სიახლოვეში, ამაზე თუ დრო დამრჩა გავამახვილებ ყურადღებას. პეთქდება ნავთობ და ნავთობგადამამუშავებელი ქარხნები, საშინ ნავარდობენ უკრაინული დრონები, ტექნოლოგიური უპირატესობის გამო უკრაინამ რუსეთი ქვის, ანუ პუტინის ხანაში ჩატოვა და ამ უკანასკნელს დღის წესრიგი თავად განუსაზღვრა. მე არ მინდა იმის თქმა, რომ ზელენსკის მტერი, არა, უკაცრავად, ასე არ უნდა ითქვას. მე არ მინდა იმის თქმა, რომ არა მხოლოდ ზელენსკის მტერი პუტინი აცახცახებულია მაინც და მაინც, მაგრამ იმას კი გეტყვით, რაც ფაქტია, პუტინი აღლუმებს, იცით თქვენც ვეღარ ატარებს. პუტინი უარს ამბობს მოლაპარაკებებზე, იმიტომ რომ დამამცირაო, ასაკზე გაამახვილა ყურადღებაო და დამამცირაო. და იმიტომ რომ ზელენსკი მას დასცინა. და ბოლო ამბავი, ბრიტანული გაზეთი სანი, ტაბლოიდი კია, მაგრამ ხანდახან უნდა ვენდოთ. ყვითელი გაზეთი კია, ყვითელი მედიის ლიდერია, მაგრამ ხანდახან უნდა ვენდოთ. სანის ცნობით, პუტინი მეუღლესთან და შვილებთან და შვილიშვილებთან ერთად უფრო ხშირად არის ბოლო პერიოდია ვალდაიში. ვირთხას იქ ბუნკერი აქვს, ანუ პუტინს ხო ბუნკერის ვირთხას უწოდებენ და მხოლოდ ამიტომ გავიმეორე, ბუნკერები აქვს დაცულები და დიდ დრონები და ასე შემდეგ. და ახლა უნდა ვიკითხოთ, რისი ეშინია პუტინს. მე გეტყვით, განა მხოლოდ დრონების მოფრენისა შეფრენის, ანუ ბოდიში 160 თუ არ ვცდები კილომეტრი კი არა, მილია მოსკოვიდან ვიდრე ვალდაიმდე. არა მხოლოდ დრონების მოფრენისა, არამედ სახელმწიფო და არაგამოსარიცხი შიდა გადატრიალებისა მით უფრო, რომ პოლიტელიტის ნაწილი, აგრეთვე ოლიგარქების ნაწილი ფრიად გაურკვეველ მდგომარეობაში არიან. ახლა 4 წელიწად ნახევარია რუსეთი ომობს და წინ ვერ მიიწევს. აქედან გამომდინარე პუტინი უშვებს იმ აზრს, რომ ვინ იცის და იქნება გადააყირაონ კიდეც გადატრიალებისას ეშინია მეთქი. აქ გიკითხავით, ანუ ბრგედის თავს ვეღარ გრძნობს მიუხედავად ბაქიბუქისა. ერთი ვიდეო ვნახოთ, გავბედავ და ვიტყვი ჩემთვის პირადად ცოტა ხიმილის მომგვრელიც, მაგრამ უთუოდ, усათუოდ საინტერესო. Только один может дать совет нашим недругам. Не воюйте с Россией. Никогда не пытайтесь этого делать. И давайте жить дружно. ხო, აი ეს პათოსი, ამგვარი პათოსი პუტინს ჰქონდა 4 წელიწად ნახევრის წინაც. რამ შეიცვალა? არა, შეიცვალა როგორ არა, რუსეთი ბოლო წელია განსაკუთრებით, ბოლო პერიოდია განსაკუთრებით მარცხდება და მარცხდება. ამ ვიდეოს თქვენის ნებართვით მივაბად ვიდეო, რომელიც აი ბოლო სიტყვების გათვალისწინებით მე გამახსენდა. საზიზღარ პუტინზე უკეთესი პერსონაჟი გამახსენდა, როცა შლეგმა დიდად დიქტატორმა, ანუ პუტინმა თქვა ეს სიტყვები: ვიცხოვროთ მშვიდობით, მშვიდობიანად, დავაიცე жить дружно. მე ეს ვიდეო გამახსენდა ამასობაში. Я Давайте жить дружно. დრუჟნა, ანუ მეგობრულადო, ამბობს კაცი, პუტინი, კატა ლეოპოლდს არ გულისხმობს, ცხადია, რომლის ბრძანებითაც, ეს უკვე სერიოზული თემაა, რომლის ბრძანებითაც ბავშვები გაიტაცეს და გადაასახლეს და ჩაასახლეს რაღაც რუსულ ოჯახებში, სწორედ ურალს იქით უმრავლეს შემთხვევაში პუტინმა პერსონალურად გასცა ეს ბრძანება. ვიდეო კადრები არსებობს, მე არ ვიგონებ. პუტინმა არა პირადად, მაგრამ მაინც თავად, რაც საკვირველია, დახოცა ასობით ათასი მშვიდობიანი მოქალაქე, ქალები, ბავშვები, მოხუცები. მეგობრულადო ვიცხოვროთო. ასე ცხოვრება კი მასთან გამოსდის მხოლოდ, ასე მაგალითად ლუკაშენკოს, რომელიც რაც საკვირველია არის თავიდან ბოლომდე, ან დიდწილად დამოკიდებული სწორედაც რომ პუტინზე. კიდევ რამდენიმე ლიდერს და ვაგლახ და სამწუხაროდ ივანიშვილსაც გამოსდის მშვიდობიანად მასთან ცხოვრება ჩვენს ხვითოს ზემო იმერეთის სოფელ ჭორვილიდან, რომელიც არად დაგიდევთ იმას, რომ პირადად პუტინისა და ზოგადად რუსეთის გახანგრძლივებული მტერია ამ ქვეყნის, არა. მე ვიტყოდი, რომ მარადიული მტერია. ივანიშვილის ვითომ ტაქტიკური სვლები, აი ხლართები, რუსეთის არ გაღიზიანებისა, ხო? ამ სვლებმა, ეგრეთ წოდებულმა ნარატივმა ამასობაში ფრიად დაგვასუსტა, როგორც სახელმწიფო, დაასუსტა საქართველოს სახელმწიფოებრივი ორგანიზმის სხეული, მორღვეულია ჩვენი პრაქტიკულად ყველა აი რეზისტენტობის, წინააღმდეგობის საყრდენი ინსტიტუციები. მომსპარია ისედაც მძიმედ არსებული დემოკრატია, გათელილია ქვეყანა, საზოგადოება, ადამიანი, ინდივიდი. აღარ არსებულია როგორც ასეთი ღირსება. აქ აი ხა რა ვიცი, შექსპირის ბევრი სონეტი და განსაკუთრებით 66-ზე უნდა გაიხსენო, უსამართლოდ როგორ დაადგეს გვირგვინი ამა თუ იმ პირს, თანამდებობის პირებს, ვგულისხმობ, ცხადია. დაკარგული გვყავს პარტნიორები, რომლებიც ჩვენს გვერდში უნდა იდგნენ და დგანან კიდეც შეძლების დაგვარად ამ ვითარების მიუხედავად, რომლებიც ჩვენთან ერთად, ან ჩვენ უნდა გვეხმარებოდნენ უსაფრთხო სივრცეში შეღწევაში. საქართველოს განათლების მინისტრი ხელს ართმევს, არ მინდა შემეშალოს, ყირგიზეთის განათლების სამინისტროს თანამშრომლებს, ალბათ მინისტრსაც ან მინისტრი ან მინისტრის მოადგილე, პრინციპი განათლების სამინისტროს წარმომადგენელი ჩვენი, ართმევს ხელს და ამბობს იმას, რომ ყირგიზეთში არის ყირგიზეთში. ანუ არა საფრანგეთში, ბელგიაში, ნიდერლანდებში, შვედეთში, დანიაში, ევროკავშირის ან ევროპული სივრცის ყველა ქვეყანა ჩამოვთვალოთ თუ გნებავთ. ყირგიზეთშია საუკეთესოად ერთ-ერთი კარგი განათლების სისტემა საქართველო გადაგრუზიებულია ერთგვარად. თუმცა ეს სხვა თემაა და არაერთხელ გვისაუბრია, ვისაუბრებთ, აბა რას ვიზამთ. მე ახლა უკრაინისა და რუსეთის ამბავს უნდა მივუბრუნდები და მსოფლიო მე-13 ჩემპიონის კასპაროვის, გარი კასპაროვი, პროგნოზს გაგაცნობთ. ეს კაცი ამბობს, რომ პუტინს რეალურად ორი გზა აქვს. ტაქტიკური ბირთვული ბომბის გამოყენების გზა უკრაინაში და მეორე ბალტიის ქვეყნებზე და არა მხოლოდ იერიშის მიტანის გზა. თავად კასპაროვი მიიჩნევს, რომ მეორე სცენარი უფრო რეალურია, უფრო რეალისტურია. მობილიზაციაზე სხვათა შორის ნაკლებად საუბრობს. თუმცა მე რა უფლება მაქვსო ესე რომ ამბობენ, მაგრამ ჭადრაკში ვერ გავეჯიბრები და აქ კი მაინც თავისუფლებას მივცემ, რომ ვთქვა შემდეგი კონვენციური, ვიმეორებ, კონვენციური სახმელეთო ოპერაციის დაწყება ომის რესურსი ჩემი მოსაზრებით და არა მხოლოდ ჩემი, რუსეთს მაინც არა აქვს ევროპის მიმართულებით. მარტივად რომ ვთქვათ, ჯარი კალინინგრადისკენ სუვალკის დერეფნის მიმართულებით ორი ქვეყანა უნდა შეაწუხოს პოლონეთი და ლიეტუვა. ჩემი აზრით ვერ დაიძვრება და თუ მაინც ვცდები და ჩვენ ყველანი შევცდარვართ და ყველა ვცდებით ამ ტურბულენციაში, უნდა ვივარაუდოთ, რომ ნატოს წევრ ლიეტუვაზე თავდასხმა და პოლონეთზე რეალურად გამოიწვევს მეორე ფრონტის, აი ნამდვილი მეორე ფრონტის გახსნას რუსეთის წინააღმდეგ და რაც ძალიან მნიშვნელოვანია და პარადოქსულის და არავინ ლაპარაკობს ამაზე. ალიანსის ლიეტუვას ცხადია სხვებთან ერთად, მაგრამ გაგიკვირდებათ და პარადოქსიც ეს არის, დაიცავს რეგიონის მასშტაბით უმძლავრესი, ყოველ შემთხვევაში აღმოსავლეთ ევროპის მასშტაბით, ასე ვიტყვი მოკრძალებულად, უმძლავრესი უკრაინაც კი. ამასობაში ვთქვათ, არის თუ არა ამერიკა უკრაინის გვერდით. 700 კრიტიკული შენიშვნა შეიძლება ტრამპის ვაშინგტონის მისამართით, რასაკვირველი. თუმცა მე მხოლოდ ერთ უტყუარ ფაქტზე, როგორც ასეთზე მიგაქცევინებთ ყურადღებას ყოველგვარი ქებისა და დიდების გარეშე. უკრაინამ თუ რამეს მიაღწია წინსვლის თვალსაზრისით, ეს სწორედაც რომ ტრამპის პერიოდში მოხდა, მიუხედავად იმ თებერვლის ამბისა თუ სხვა ამბებისა, მიუხედავად აღმართ-დაღმართისა, რომელიც გაიარა ერთმანეთთან ურთიერთობაში ორივე ლიდერმა. ტრამპის პერიოდში მოხდა საკრიტიკო და ამბივალენტურია, რასაკვირველია, 47 პრეზიდენტის ტაქტიკური ხვეულები, რასაკვირველია, ტაქტიკური ხვეულების ამოხსნა ხსენებულ კასპაროვსაც კი გაუჭირდება, თუმცა ფაქტია, რომ უკრაინას მართალია უკაცრავად და ჩერეზ ნატო, ხო, აი ნატოს გავლით, ხო, იარაღი საკმაოდ აქვს. და რასაც მდივანი რუბიო აყალიბებს, არა ტრამპი, არამედ სწორედაც რომ მდივანი, სახელმწიფო მდივანი რუბიო, ეს ჩანს სახელმწიფო პოლიტიკა თუ მიდგომა, ამერიკა არბიტრია, ამბობს მდივანი რუბიო, ოღონდ არა მიუკერძოებელი, ამერიკა უკრაინისკენაა. მესმის კრიტიკული შეძახილები, რომ ეს თუ ასეა, მაშინ მეოთხედ, მაშინ მეხუთედ, მაგრამ ეს ხაზი უფრო მართებული მგონია მოცემულ ეტაპზე. ამასთან არანაკლებ საკრიტიკო ევროპის როლწვლილის დავიწყებაც, პოზიტიური როლწვლილის დავიწყებაც, ჩემი მოსაზრებით არ ეგების, არ გვეგების, არ შეიძლება ამერიკა ობამიადიდან. თავისუფლდება, ხოლო ევროპა თავისუფლდება მერკელიადიდან და ეს რასაკვირველია მისასალმებელი ამბავია. დაუბრუნდეთ და ვუბრუნდეთ, პირველი პირის ნიშანი გამოგრჩება ხოლმე ხანდახან მეტყველებისას, და ვუბრუნდეთ კონკრეტულად უკრაინას. ზელენსკი ამბობს, რომ მიმდინარე ზაფხული ყველაზე მძიმე იქნება რუსეთისათვის და გაგიკვირდებათ და მხოლოდ უშუალოდ რუსეთში განსახორციელებელ შეტევებს არ გულისხმობს, ანუ პეტერბურგს, მოსკოვსაც შეუდევს. აბა რას იზამს? ანუ აფეთქებებს ვინიცის და კიდევ ერთხელ ვიტყვი მოსკოვსა ან ანტიდრონ სისტემებით დაცულ უკვე ხსენებულ ვალდაიშიც კი, ვალდაისაც კი შეიძლება შეუტიოს ისე კარგი გაგებით გათავხედდა უკრაინა. სადაც პუტინი იმალება იმ ვალდაის. მარტივად რო ვთქვათ, ზელენსკის მთავარი საბიზნე მაინც არის უკრაინის ოკუპირებული ტერიტორიები და მათ შორის პირველ ყოვლისა ყირიმი. კადრები, ჩემ ზურგს უკან. კონკრეტული აფეთქებების. მაგრამ იქ უარესი კადრებიც, უფრო საინტერესო კადრებიც არის, ჩვენ აღარ მოგვიზიებია ხიდებს როგორ აფეთქებენ უკრაინელები ყირიმამდე მისასვლელ ხიდებს. მოცემულ ეტაპზე ყირიმის ნახევარკუნძულის მიმდებარედ ყველაფერი ნადგურდება, იქ გარშემო ყველაფერი ნადგურდება. ფეთქდება, კი გითხარით, ხიდები, ფეთქდება კრიტიკული ინფრასტრუქტურა და უკრაინა გაგიკვირდებათ და ყირიმის დასაბრუნებლად ემზადება ამავე ზაფხულს. გენადი გუდკოვი, რუსი ოპოზიციონერი, ამბობს, საკმარისია ყირიმმა გამოფინოს თეთრი დროშა და ნებების დროშა. და პუტინი მოსკოვშიც კი დამთავრებულია ოლიგარქების, სამხედრო ელიტის, პოლიტიკური ელიტის თუ სხვათა მიერ. აქვე გენერალ კიტ კელოგის თქმით, კარგია რომ უკრაინას, ამერიკის შეერთებულ შტატებსა და რუსეთს შორის მოლაპარაკებები შეჩერებული, ამას ამბობს ეს, მე თუ მკითხავთ ძალიან მასშტაბური კაცი. კარგიაო რომ შეჩერებულიაო მოლაპარაკებებიო, აშე ამერიკის შეერთებული შტატები ფოკუსირებულია ირანის წინააღმდეგ ომზე და ეს უკრაინას მარტოს ტოვებს საკუთარი საქმის შესასრულებლადო. კიტ კელოგი ამბობს ამას, მე არ მომაწეროთ, მაინც და მაინც. უკრაინა კი რუსეთთან საქმეს ნამდვილად შესანიშნავად ართმევს თავსო, ესეც ამ ცნობილი გენერლის სიტყვებია. კარგი, დავუბრუნდეთ მთავარ კითხვას, მაშ როდის დასრულდება ომი? პასუხის გაცემა პრაქტიკულად შეუძლებელია. გონიერები კი არა, გონიერებზე გონიერებიც კი ზუსტ თარიღს, ან მეტნაკლებად ზუსტ თარიღს ვერ დაასახელებენ. პირადად მე მივიჩნევდი, რომ რაღა უკრაინა არ დამარცხდა, ანუ რუსეთის დროშა რომ არ აფრიალდა კიევის თავზე, ეს უკვე იყო გამარჯვება, იმიტომ რომ ჩვენ ყველა ვიცოდით და ვიცით, რომ მთელი უკრაინის დაპყრობა უნდოდა რუსეთს, რეჟიმ ჩეინჯი კიევში და აი იანუკოვიჩის, ან იანუკოვიჩი ორის მოყვანა, მაგრამ აქ მიაქციეთ ალბათ ყურადღება, მიაქცევდით ალბათ ყურადღებას, რომ მე ასე ვფიქრობდი და ვამბობდი, ანუ წარსულში კიდეც. და ახლა რა ხდება? მოლაპარაკებები არ იქნება. შენც მოიგე და მეც, ესეც არ იქნება. დათმობები სტრატეგიული მით უფრო არ იქნება. და რა იქნება და მე მაინც მგონია, რომ იმის გათვალისწინებით, რომ უკრაინა ახლა საოცარ უპირატესობას ფლობს, იქნება რუსეთის დამარცხება. რასაკვირველია, უფრო გვიან, ვიდრე გვინდა. იმიტომ რომ გვინდა ხვალვე, მაგრამ იქნება რუსეთის დამარცხება. არ მიიჩნიოთ, რომ ეს საკმარისია ჩვენი გადარჩენისათვის. რასაკვირველია, ძალიან კარგია, მაგრამ არ მიიჩნიოთ, რომ ეს საკმარისია ჩვენი გადარჩენისათვის, თუმცა თუ ასე მოხდა იქ უკრაინაში, ბევრი რამ აქაც რომ შეიცვლება, ესეც.